გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ გეოჰაკი და დავიწყოთ, მოდი Brawl Stars-ის ვიდეო. დღეს ეს ვიდეო, ან როდის მეც გინდათ, ეს ვიდეო უნდა აიყვანოთ 10 ლაიქზე, თუ გინდათ ხუთზეც აიყვანეთ, რა პრობლემაა. მეგობრებო, ერთი ლაიქ, ერთ ვიდეოზეც არა მაქვს ლაიკი და თუ არ აიყვანთ ხუთამდე იმ ვიდეოს. მესამე ვიდეოს აღარ გადავიღებ, მეორეს გადავიღებ. გთხოვთ, ერთი ლაიკიც არა მაქვს მე. ყველ სხვა იუთუბერებს კიდევ აქვთ და აქვთ, რა ენაღლებათ. რა იცი, გაჯედა. გადი რა. პინ კი არა ისე ეს მან მე ერთხელ მქონდა 50 ჯემი 60. და ემან მე მეგონი რაღაცას და იქ კი არა ის არის რა. და თურმე ეს არ ყოფილა ვაიმე რო გაგვაზდი. ვაი! მოდი ვითამაშოთ და ბული. ან განვიკეთეთ ვითამაშოთ. ჯობია. ერთ ვიდეოზე, ორ ვიდეოზე მაქვს 4 ლაიკი და იმიტომ რომ დეიდა ჩემის ტელეფონიდან და ჩემი მეგობრის ტელეფონიდან იმას ავქენი, ჩემიდან და მერე კიდევ. ხო. აუ, ესე იგი. აუ მეგობრებო, აი ეს აკაუნტი მიყვარს, მაგრამ მერე კიდე მესესხება. იცით? ვაიმე. ნეტა მქონდეს, ეხლა ნანი არ მოვა. აქ დაეწერებოდა ნანი. ბოლოს და ბოლოს. ტროპიკალ სპორტიო ჩემი. ლეონი რა მინდა იცი? მგელად მინდა. მე მიყვარს ლეონი. ლეონია. ლეონი, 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 ლეონი. მაინც და მაინც ლეონი, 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 ლეონი. ლეონი მინდა, ლეონი მინდა. ლეონი მინდა, ლეონი, ლეონი, ლეონი. მეგობრებო, დავიწყებ ბრაულ სტარსი და ბრაბალში ვითამაშე მე. პაიკი დამაცოთ. მეგობრებო, ეს ვიდეო მალე დასრულდება და შემდეგ ვიდეოს გადავიღებ. ვისაც PUBG Mobile Lite არ გაქვთ ნანახი და PUBG Mobile არ გაქვთ დამოღამებული, შეგიძლიათ შეხვიდეთ PUBG Mobile Lite-ში. ცოტა მაგრებიც არიან რა, რო თქვა, მაგრამ ნუბები არიან რა. ოღონდ ის არ აირჩიეთ, სულ აქეთ აირჩიეთ რა, სულ ისა. იქეთ აირჩიეთ. რო ისე ვარ, თორე პრო არ აირჩიოთ, ეგ პროები შეხვდებიან ძმაო. მე მაგარ ვისაც ვინც მაგრად თამაშობს ვევინსნაირად და იმისნაირად და იმისნაირად, ე მაგას შეიძლება პრო ჩაართვეს, მაგრამ საერთოდ ლაიტსაც არ ითამაშებს. რა გაიტანოთ? არ გაიტანოთ! ბო Boy! That's pretty good. What? Fuck. რად გავიტანე ჩემ კარებში მეგობრებო, თქვენ დებილი არ გეგონოთ, მაგრამ მე სხვაგან ისა რაღაცა დედაჩემმა და მიძახა და იმიტომ ისა დედას ვუთხარი რა მეთქი და იმიტომ გავიტანე ჩემ თავით. მე მეგონა უკან აუ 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 გადავაგდოთ, გადავაგდოთ. გავაგდოთ გარეთ. მე სუპერ. ერთი ადამიანი მოკვდა სუპერით. ბოსიმდოე.. 1 წლის. მეგობრებო, მეგობრებო. დიკაია კასანდრა, თუ იცით? დიკაია კასანდრა, ვისაც ეგ უყვართ, ჩაწეროს კოსანდრა და ამოუგებს. მერე გაჩვენებ ჩემ მუსიკებს და ჩავთავბარ იმათ. აუ, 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 გვიგებენ! აუ, სადაც და შემთხვევით ვისროლე რა. არა მეგობრებო, აი ამ აკაუნტზე. ვაიმე სიზიზღარი ყველაფერი. ყოველთვის ვაგებ, მაგრამ ზოგჯერ ვირიგებ მაინც. 103 ლეველზე ვარ, ანა სპაიკი მე, ან მიყვარს რა სპაიკი, მაგრამ ვალდებული ვარ რომ ვითამაშო. ფრენკი ავიყვანოთ 20 რანგზე ბმაო. What? ოი, მოიცა. ვინ გადავიყვანო? დაწერეთ კომენტარებში რომელი გადავიყვანო რვა ფულს. მოიცა. ხო, აი ქონა. როზა. 9-ზე უფრო სწორად. ჯესი რომელი? ემაზე გაჯეთი მაქვს, ემაზე გაჯეთი საერთოდ არა მაქვს. და რომელი ჯობია? ეს 10. 9 ფოვერზე გადავიყვანო თუ ეს? გთხოვთ დაწერეთ კომენტარებში. და მერე ვნახავთ ცუდი რამე თუ იქნება დაწერილი. დებილად თამაშობ და ისაო. ვაიმე რას ვიზავ იცი? მოვალ მანდა და მოკლავთ. ვინც ცუდს დაწერს ჩემზე. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში რომელი ვითამაშო, რომელი ბრავლერი ვითამაშო. პენიზე ლილი ჰელპერ პენიცა მაქვს, გაჯეთიცა მაქვს, აუ ეს ძალიან მინდა. ორივე მაქვს. ორივე არა, ერთი მაქვს. პოკოს გაჯეთი გაინტერესებთ, ელ პრიმოს გაჯეთი გაინტერესებთ, როზათი გაინტერესებთ, ვალისი გაინტერესებთ, დინამაიკისა გაინტერესებთ. კიდე რა ისი გაინტერესებთ. რაბიტი გადავიყვანო? ახლა თქვენ კიდე დაწერეთ კომენტარებში რომელი გადავიყვანო. გადავიყვანო რვა ფოუერზე, გადავიყვანო რვა ფოუერზე თუ რაბიტი გადავიყვანო რვა ფოუერზე. ყველაზე მეტად მირჩევნია ქოლ გადავიყვანო, მაგრამ არა მაქვს ასეთი თუ არის აქ, არის. არ მინდა. ცოტა ხანში 1000 იმაზეც აღვალ. და აუ ეს ძალიან მინდა ეს იბრაჯილი. მეგობრებო, მითხარით, აი როგორ შეიძლება 500 თაზე ჯეკის სკინი? ისე სუმერ ჯესი. მე მაქვს ისა თაირედებში რო შევინახე რა იქ ჯემები თაირედებში როა და ავედი 24-მდე, მგონი 24-ზეა ხო? თუ 23-ზე ეს ჯემები. 22-ზეა და ავედი მეგობრებო და ჯესის სკინიც ვიყიდე, მაგრამ შემეძლო შელის სკინი მეყიდა, პრცეჯი შელი. მაგრამ არ მინდოდა რა. ეხლა ვითამაშოთ, რომელი ჯობია ვითამაშოთ, რომელი ვითამაშოთ. პენითა კოლტისაც თუ გაინტერესებთ, დაწერეთ. ვითამაშოთ კოლტს. ეს რიკოსიც მაგარია, მაგრამ არა, არა. ბულის სტარ პოვერები გაინტერესებთ, ჯერ აი ამ სტარ პოვერს იმას ვიზავ, შეიძლება წავაგო თამაში და გაჯეთი არ მაქვს. ვითამაშებ სოლო შოუდაუნში და. მეგობრებო. ცოტა ხანში ბულის საფლავსაც იმას ვიზავ, გაჩვენებთ ორივეს და თქვენ შეგიძლიათ, კაცო, ისა ბოტებში შეხვიდეთ და ნახოთ რანაირი ის არის. სტარ პოუერები რანაირი აქვთ. ბოტები არის, ვისაც გაინტერესებთ დაახლოებით. ბოტები სად არის, იცით? სეტინგებში თუ შეხვალთ, მერე არის friend. Oh my god! Oh my სეტინგებში შეხვალ და იქ ეწერა friendly deathmatch თუ როგორ რაღაცა და მან შეგიძლიათ ნახოთ. აუ, მისია როგორ მინდა. ალა ჯემებთან ავდივარ და დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.